რუმინეთში ხდება მაგის მეტი მაგალითი ალბათ არ არსებობს არც ევროპაში და არც სოფლიოში საბჭოთა კავშირის კი არ იქცეოდა ეგრე საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ ვიცოდით რომ გვეუბნებოდნენ რომ არჩევნებში მონაწილეობა უნდა მიიღო და ხმა უნდა მიცე ამას დღეს ახლა დემოკრატიის სახელით რას აკეთებენ წარმოუდგენელია და მე ვფიქრობ რომ საზოგადოება ამაზე უნდა დაფიქრდეს რაც მოხდა რუმინეთში ხო ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენთანაც მოხდებოდა აუცილებლად ეს გარდაუვალი რომ საშუალება ქონოდათ ვეტინგი განეხორციელებინათ და რაღაცა ზედა სტრუქტურებში სასამართლო ზედა სტრუქტურებში მოსამართლეები შეეძვრინათ როგორმე ჩათვალეთ რომ ეს გარდაუვალი ხო წარმოიდგინეთ როგორ დაგეგმილად გააკეთეს ყველაფერი პირველ ტურში გამარჯვებული პრეზიდენტობის კანდიდატი გაუქმეს პირველი ტურში შედეგები და როგორც კი გახდა ჩვეულებრივი უკვე გამარჯვებული აღარ იყო და ჩვეულებრივი მონაწილე არჩევნებში ეგრევე რაღაცა მიზეზი აუგრძალეს არჩევნებში სასამართლომ ეს დაადასტურა ხო და აი ამაზე მეტი რა უნდა გააკეთონ და თუ ვინმეს გონია რომ ეს საქართველოში არ მოხდებოდა და სირიაში რაც მოხდა და იქ რაღაცა გაჩუმებულები რო არიან თუ ვინმეს გონია ის არ მოხდებოდა საქართველოში ძალიან ცდებიან ხო ამ ყველაფერს პირველივე დღეებში მოსაკლავს მოკლავდნენ საქართველოში დასაჭერს დაიჭერდნენ და რა თქმა უნდა ტელევიზიებს ხო ნახეთ როგორ გამწარებულები ებრძვიან და დადიან სხვადასხვა ქვეყნებში და დიდი ტელევიზია თქვათ რაღაცა იმ ტელევიზიებთან დაკავშირებით დიდი პატარა ყველა ტელევიზიას რაღაცა ივანიშვილის რეჟიმის ხარდამჭერები არიან და რაღაცა პრობლემები შეუქმნით და სანქციით და ასე შემდეგ ანუ ეს ხალხი თან დემოკრატიაზე ლაპარაკობს თან ნახეთ შეძალაუფლება არ აქვს და როგორც ცდილობენ რომ რაღაც ტელევიზიები ჩაახშონ და ჩვეულებრივად ვიღაცას და მოკლავდნენ დაიჭერდნენ და ამას დაარქმევდნენ რაღაც დემოკრატიის სახელით გარდაუვალ რაღაცა რელსებზე დაბრუნდნენ რომ იმისი რა ქვია და დემოკრატიული ღირებულები და 1000 უბედურება და მე მგონია დასაფიქრებლად დღის საზოგადოება ის ხალხი რომელიც დღესაც რაღაცა ილუზიებში ცხოვრობს და გაკივის ზოგი მოტყუებულია ზოგი რაღაცა ილუზიებში გაკივის და გაწევის უნდა დაფიქრდეს ამ ორმა მაგალითმა უნდა მოგცეს რაღაც საშუალება იმისათვის რომ დაფიქრდე და თქვა რატომ მოხდა რუმინეთში ესეთი რაღაცა და რა ხდება სირიაში როდესაც ამდენი ხალხი დახოცა ხელისუფლებამ ხო ყველა შემთხვევაში ხელისუფლება პასუხისმგებელი ყველა ქვეყანაში რაც მოხდა ხო ხელისუფლებამ და გაჩუმებულები არიან მთელი ევროკავშირი. აბა ჩვენთან გაჩვენებული არის ევროკავშირი ევროპელი პრესა წერდა რომ ასადის მომხრეებს აბრალებდა იმ გენოციდს რა გენოციდის მოხდა ეს ერთი თან ეს არის რაღაცა ეუთომ თუ არ ვცდები რეზოლუცია მიიღო სადაც დაგმობილი იყო ანუ ის ქმედებები ხელისუფლების მხრიდან და გაგიკვირდებათ და დიდმა სახელმწიფოებმა ევროპის მხარი არც კი დაუჭირეს ეს იყო გერმანია ეს იყო ინგლისი ეს იყო იტალია ეს იყო საფრანგეთი ანუ წამყვანმა ქვეყნებამ მხარიც არ დაუჭირეს იმას რომ ვინმეს დაეგმო იქ მიმდინარე პროცესები და თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა როგორ შეიძლება ნორმალური ადამიანი რომელიც რაღაცა ლოგიკურად აზროვნების უნარი აქვს და გააჩნია დღეს ფიქრობდეს იმას რომ საქართველოში ევროკავშირი მართლაც დემოკრატიას აშენებაზე არის რაღაც გადამდგარი და ფიქრობს და ერთი კაი ბიჭი ხარ ამ მოვლენების გარშემო კვალდაკვალ რაც ხდება მაგალითად იმაში სირიაში აი აქ LGBTQ წარმომადგენელს დაუყვირე თუ ეგრევე რეზოლუცია არ მიიღონ ევროპარლამენტში სად არის ევროპარლამენტი იქ რაც ხდება სად არის ევროპარლამენტი რაც ხდება იმაში რა ქვია რუმინეთში სად არის ევროპარლამენტი და აგერ 21 კაცი დააკავეს ევროპარლამენტარების ისინი რა ქვია თანაშემწეები ქთამისა და ყალბი დოკუმენტების დამზადების ფაქტზე მიმდინარე გამოძიებაზე დააკავეს ჯერჯერობით მხოლოდ და მხოლოდ დაკითხვებისა გამო წარმოიდგინეთ რომ რაღაც დაკითხვა და სერიოზულად არა დააკავეს როგორ რომ დააკავეს წაიყვანეს რომ დაკითხონ ხა მაგენი ხო ის კატეგორიაა რომ რაღაცა ყელყელაობენ და თავიანთავი რაღაც გონიათ ხო ეს ოპერატიულად რომ მოხდარიყო ეს ერთდროულად დააკავეს ერთდროულად დაკითხეს და ასე შემდეგ ჩვენ უამრავ შედეგებს ვიხილავთ კიდე